ყველა იმ რადიო ჩემი ხმა კვალეთაშია განაცემით ჰორიზონტის მიღმა ბრუნდებით ტრადიციულად ხუთშაბათობით მე ის მაგუმბელიძე ვარ. დღეს მოკლედ წარადგენ აჭირდება თვითონ წარადგენს ჩემი სტუმარი თავს ეს არის გიორგი ტუმასიანი საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაეროში გიორგი მოგესალმებით მადლობა ჩემს გადაცემაში სტუმრობისთვის მოდი შენ თვითონ მოგევი ამ პოზიციის შესახებ რა სიტუაციებს და მოკლედ რა საქმიანობა ამ პოზიციის ფარგლებში პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის ესმა მინდა მივესალმო თქვენს რადიოსმენელს გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატი საქართველოში ჩამოყალიბდა 2012 წელს, მაგრამ ეს მანდატი ეკუთვნება გაეროს 991 წლის რეზოლუციას, რომლის მიხედვითაც ხაზი გაესვა ახალგაზრდობის ჩართულობის მნიშვნელობას გაეროს გადაწყვეტილების მიღების პროცესებში. შესაბამისად, გაერო მოწოდებულია იმისკენ, რომ ახალგაზრდობა მაქსიმალურად იყოს ჩართული არა მხოლოდ პროცესების იმპლემენტაციის პროცესში, არამედ თავად გადაწყვეტილების მიღების პროცესში, რისთვისაც ძალიან ბევრ ქვეყანას, ამჟამად ახლობთ 50 ქვეყანას, ოფიციალურ დელეგაციაში ყავთ ერთი წარმომადგენელი ახალგაზრდა, რომელიც ამავდროულად მუშაობს ახალგაზრდულ საკითხებზე ქვეყნაში. მთელი მიზანი ამის იმაშია, რომ ახალგაზრდების პოზიცია გაჟღერდეს გაეროს ყოველწლიურ შეხვედრებზე, იქნება ეს გაეროს გენერალური ასამბლეა, რომელიც სექტემბერში იმართება, ასევე ეკოსოკის ახალგაზრდული სამიტი და სხვადასხვა შეხვედრა, სადაც ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე მიმდინარეობს საუბარი. და ეს რომელი ქვეყნები არის ძირითადად რაღაც დასავლეთის ქვეყნებია თუ არის რაღაცეთი უჩვეულო ჭალებში სახელმწიფოების, რომლისგან არ მოედი, რომ შეიძლება ისე ახალგაზრდა ვთქვათ ჩართული. რა თქმა უნდა, ძირითადად ეს არის დასავლეთის განვითარებული სამყაროს ქვეყნები, მათ შორის შეიძლება ახსნათ ევროპისა და ამერიკის გარდამავალ ისეთ ქვეყანა როგორც არის ავსტრალია, მაგრამ ჩვენ ასევე ვხედავთ რამდენიმე უჩვეულო ქვეყანას, როგორც აღნიშნე, მაგალითად მაროკოსაც ჰყავს თავიანთი წარმომადგენელი გაეროში ახალგაზრდა, თუმცა ვფიქრობ, ყველაზე საინტერესო მაინც ჩვენი შემთხვევა, რადგანაც ამ ტრანზიციაში მყოფი ქვეყნები ძალიან ცოტაა გაეროში წარმოქმნილი ახალგაზრდობის დონეზე და შესაბამისად ძალიან საინტერესო გარემო იქნება საქართველოს მონაწილეობისთვის, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენს რეგიონიდან საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, სამეზობლოდან რა თქმა უნდა, ერთადერთი ქვეყანაა, რომელსაც გააჩნია გაეროში თავიანთი ჩვენი ამ ახალგაზრდობის წარმომადგენელი გაგვაჩნია. ეს სამხრეთ კავკასია იგულისხმება თუ იმიტომ რომ უკრაინასაც ჰყავს. უკრაინას ჰყავს, მაგრამ რუსეთს, თურქეთს მაგალითად სამხრეთ კავკასიის სხვა ქვეყნებს გააჩნია და მაგიტო სამეზობლოდ მისვლა ხდება. და რა ხდება ამ გენერალური ასამბლეის ფარგლებში ყველაზე ცნობილი ღონისძიება რაც ხდება არის ქვეყნების მეთაურების გამოსვლები, მაგრამ როგორც ვთქვით, კიდევ ბევრი სხვა ხდება ამის გახდა, ამაზეც როგორ თქვა. გენერალურ ასამბლეაზე ძირითადად ქვეყნის მეთაურები გამოდიან სიტყვით ყოველწლიურად მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ ამავდროულად ვფიქრობ ერთ-ერთი საინტერესო რაც არის საკომიტეტოს მოსმენები, მაგალითად გაეროში ახალგაზრდობის წარმომადგენელი გამოდის და სხვა ქვეყნებიდან გამოდიან სოციალური და ეკონომიკური კომიტეტის ერთ-ერთ პანელურ დისკუსიაზე, ერთ-ერთი მოსმენის დროს, რომელიც სოციალურ საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას და ამ შეხვედრის ფარგლებში სწორედ მთელი ახალგაზრდული სპექტრი საუბრობს ახალგაზრდობის თემებზე, როგორც სოციალური განვითარების ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებაზე. შესაბამისად, ძალიან სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს მაგ პროცესში, თუმცა რა თქმა უნდა გაეროში ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევები, რომელთა გადაჭრაც მათ შორის ახალგაზრდობის ჩართულობით არის შესაძლებელი. მაგალითად, რა ასეთი გამოწვევა დაასახელა? პირველ რიგში ეს არის ინსტიტუციონალური ფორმირების საკითხი, რამდენად ქმედითია გაერო და მე ვიცი, რომ ახლა გაეროში მიმდინარეობს რეფორმაზე აქტიური მუშაობა, ეს არის ახალი გენერალური მდივნის გუტერეშის სამუხლედო გეგმა, რომ გაერო უფრო ოპტიმალური და უფრო ეფექტური ორგანიზაცია გახდეს. მე ჩემს სიტყვაში ასევე ვისაუბრე ამ საკითხზე და ვფიქრობ, რომ მართლაც ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა, რადგანაც გაერო როგორც ერთადერთი ასეთი ტიპის უნიკალური ორგანიზაცია საჭიროებს უფრო მეტ ქმედით და ეფექტურ რესურსს და მინდა აქვე აღნიშნო, რომ ჩვენი ქვეყანა ოფიციალურ დონეზე ასევე ჩართულია ამ პროცესებში, მაგალითად ჩვენი ელჩი გაეროში ბატონი ხახაინაძე არის გაეროს უშუალობის საბჭოს რეფორმირების ერთ-ერთი თანათავმჯდომარე. ძალიან მნიშვნელოვანი იყოს იმ მცირე ზომის სახელმწიფოსთვის, როგორც საქართველო, მართლაც
დიდი მიღწევა არის. საინტერესოა ის ზუსტად ამ პატარა სახელმწიფოსთვის როგორია და ახალგაზრდობის წარმომადგენლისთვის ზოგადად გაეროში ყოფნა ეს 2 თუ 3 კვირა არის თუ არცდები, როცა რაც იქ გაატარეთ. აი რა განცდა არის? ესეთი განცდა ხომ არ ჩნდება რაღაც უძურობის ან რაღაც შეუმჩნევლობის, იმიტომ რომ არის იქ ერთის მხრივ ევროპული და დასავლური სახელმწიფოები, რომლის უფრო ჩანან და მეორეს მხრივ ყველაზე ისეთი ღარიბი სახელმწიფოები, რომელიც შეიძლება ყველაზე მეტ ყურადღებას საჭიროებენ და ჩვენ რაღაც არც ერთ კატეგორიაში რომ არ ვარდებით და პლუს აქედან ზომებიდან და მოსახლეობიდან გამომდინარეც, როგორია ზოგადად საქართველოს ცნობადობა და რამდენად აი როგორი განცდა არის ეს, რომ ასეთი მცირე ზომის ქვეყნიდან ხარ და ეს პრობლემატიკა უნდა მიიტანო. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშვნა, რომ ჩვენი ქვეყანა სათანადოდ არის წარმოდგენილი, ძალიან ბევრს აკეთებს ჩვენი მისია, იმისთვის რომ საქართველოს იყოს ცნობილი, საქართველოს პოზიცია გაეროს კედლებში, მაგრამ ამავდროულად ჩემი წინამორბედების და ასევე ჩემი წვლის გათვალისწინებით ვფიქრობ, შეიქმნა ისეთი გარემო, სადაც ახალგაზრდულ დონეზე საქართველოს საკმაოდ კარგად იცნობენ და ერთ-ერთ ინიციატივას დაუბრუნდა და ხაზი გაუსვა მაგალითად წელს სექტემბერში, როდესაც გაეროს გენერალური ასამბლეა მიმდინარეობდა საქართველოს სახელით მე გავიტანე იდეა, რომელიც ძალიან სერიოზულად განვითარდა შემდგომ გაეროს კედლებში და ეს უკავშირდებოდა ახალგაზრდა დელეგატების ერთობლივ განცხადებას, კომუნიკეს სხვადასხვა მნიშვნელობის საკითხზე, რომელიც საბოლოო ჯამში შედგა და ჩაბარდა გაეროს გენერალური მდივნის დესპანს ჯაიათ ნოვიკრამანაიაკეს. ამ პროცესში წარმოადგენს ყველა ახალგაზრდობის წარმომადგენელი იყო ჩართული და ახლობთ 40-მდე ახალგაზრდობის წარმომადგენელზეა საუბარი და რა თქმა უნდა, რამდენი ინიციატივა იყო ჩვენსგან, საქართველოსგან, ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი მომავალში ხელმძღვანელობდა ამ პროცესს და მათ შორის ვფიქრობ ძალიან საინტერესოა, როდესაც დიდი სახელმწიფოები, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელი გაეროში ახალგაზრდობის ესწრებოდა შეხვედრას, რომელიც ინიციირებული იყო და ამას ხელმძღვანელობდა საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი. ვფიქრობ ეს ხაზს უსვამს იმას, რომ საქართველოს ასეთი ტიპის მონაწილეობა, ასეთი პროგრამის არსებობა, როგორც არის გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატი, სწორედ იმას უსვამს ხელს, რომ ჩვენი პატარა ქვეყანა იყოს საერთაშორისო დონეზე წარმოდგენილი და ასევე იყოს ლიდერობის პოზიციებზე. მე მინდა გაგიზიაროთ ზოგადი ხედვა იმის თაობაზე, რომ გაეროს სტაფს, თანამშრომლებს ძალიან კარგი შთაბეჭდილება აქვს ჩვენს ახალგაზრდობის წარმომადგენლებზე ზოგადად. იცით რომ 6 ახალგაზრდობის წარმომადგენელია ჩემი ჩათვლით, ამ პოზიციაზე იყო წლების განმავლობაში და ძალიან აქტიურად მუშაობდნენ ჩემი წინამორბედებიც, მეც და ჩემი წვლილი მაქსიმალურად შემიტანა ამ საქმეში, შესაბამისად საკმაოდ კარგად დაგვიცნეს გაეროს კედლებში და ვფიქრობ ეს იმიჯი საქართველოს სულ უფრო განვითარდება შემდგომშიც ჩვენი მანდატის განვითარების თემად. უფრო მეტიც რომ თქვათ მოყვეთ იმის შესახებ, აი 2-3 წლის განმავლობაში გარდა ამ ასამბლეისა და მესამე კომიტეტის ხდომისა კიდევ რა ღონისძიებები ხდებოდა. ალბათ ამ კომიტეტის მომზადებასაც დიდი დრო დაჭრიდა. ამის გარდა კიდევ რამე თუ ხდებოდა და რაიმე არის დიპლომატიურ საქმიანობაში სახელმწიფოთან მოლაპარაკებებში თუ ვიყავით ასევე ჩართული. პირველ რიგში საინტერესოა ის, რომ წელს გულისხმობ 2017 წლის სექტემბერს ჩაერთო იყო ამ პერიოდის განმავლობაში გენერალური ასამბლეის ნიუ-იორკში იმართებოდა გლობალური კლიდეული მდგრადი განვითარების მიზნების, რომლის ფარგლებში 10-მდე მნიშვნელოვანი საერთაშორისო კონფერენცია იყო ქვეყნების ლიდერების, მეთაურების, ცნობილი საერთაშორისო ფონდებისა და ორგანიზაციების ხელმძღვანელობით. ამ პირების და ძალიან საინტერესოა ამ პროექტებში აქტიურად მივიღებდი მონაწილეობას, ბევრ ადგილას, ბევრ კონფერენციაზე გაჟღერდა ჩვენი პოზიცია. ამავდროულად გარდა თვითონ მესამე კომიტეტის ხდომისა და სხვა მრავალი ხდომა და შეხვედრა იმართება ამ პერიოდში, ეს არის სამუშაო ჯგუფები, ეს არის გაეროს გენერალური მდივნის ახალგაზრდობის დესპანის მიერ ინიციირებული შეხვედრები, ამავდროულად საუბარია გარკვეულ საიდ ივენტებზე, ანუ თანხმდე ივენტებზე, რომელიც უკავშირდება გენერალურ ასამბლეას. რა თქმა უნდა, პარალელურად ჩვენ მუშაობდით მისიასთან სხვადასხვა მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხზე, ასევე ვცდილობდით სხვადასხვა საინტერესო ინიციატივის წინწამოწმებას. ერთ-ერთი მათგანი იყო კომუნიკე, რომელზეც ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა კომუნიკეს მომზადებას
სჭირდებოდათ რომ არა მხოლოდ ჩვენს მისიასთან თანამშრომლობით ამის გაკეთება, არამედ თავად სხვა ფერმერის ახალგაზრდობის წარმომადგენლებთან მოლაპარაკებების წარმოება, რაც თვითონ საკმაოდ წარმატებით გამოვიდა და ასევე მჯერა რომ ჩვენი შემდგომი ახალგაზრდობის წარმომადგენელი და მის შემდგომ არსებული ყველა ახალგაზრდობის წარმომადგენელი ამ ძალისხმევას გააგრძელებს იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა სულ უფრო კაპიტალისტური წარმოქმნელი გაეროს დონეზე. დიახ, საერთაშორისო ურთიერთობებში ნამდვილად ესეა, არსებობს მაშინ სადამე შენზე საუბრობენ ამ პირიქით. აი, ახსენეთ ზუსტად მდგრადი განვითარების მიზნები, რომლებიც საკმაოდ ამბიციური, ეს არის გაროს რეზოლუცია 2015 წელს იქნა მიღებული და საკმაოდ ამბიციური რაღაცები წერია 15 წელზე არის გათვლილი და იქ წერია მაგალითად სიღარიბის აღმოფხვრა მთელ მსოფლიოში მის ყველა ფორმაში კვების ან შიმშილის აღმოფხვრა. რამდენად რეალისტურია ეს, იმიტომ რომ ვიცით რომ ასობით მილიონი ადამიანი ცხოვრობს შეიძლება შიმშილის ზღვარზე სხვადასხვა სახელმწიფოში. ასევე სიღარიბე ძალიან ფართო ცნება არის, ხო, არსებობს აბსოლუტური და არსებობს შედარებით სიგარიბე, ხო, ანუ სხვადასხვა სახელმწიფოში მაგალითად სიგარიბე სხვადასხვა რამე შეიძლება იგულისხმებოდეს და რამდენად რეალისტურია თქვენი აზრით აი ამ მიზნების თუ ეს უფრო სადაც რამე კვლევას ეფუძნებოდა ამ მიზნების შემუშავება თუ ეს უფრო იყო იმ კუთხით რომ მოდი ყველაზე იდეალური მოვინდომოთ რომ რაღაც ნაწილი მაინც შესრულდეს აი თქვენი აზრი უფრო ამ საკითხზე საინტერესოა პირადი პოზიცია. პირველ რიგში რაც შეეხება ესე იგი სიგარების და ამ სტატისტიკურ მონაცემებს, მინდა აღნიშნო რომ გაეროს სტანდარტების მიხედვით 1.25 მიასები დოლარი არის ის ზღვარი, რომელიც უკავშირდება სიგარებას, ანუ თუ ამაზე დღეში ერთ ადამიანს ნამდვილად მსოფლიოში ნებისმიერ კუთხეში, თუ ამაზე ნაკლებია აქვს შემოსავალი ერთ ადამიანს დღეში, შესაბამისად ცხოვრობს სიგარებაში, რაც ვფიქრობ საინტერესო მონაცემია გაეროს კუთხით. გაეროს მდგრადი განვითარების მიზნის ანალიზას ესმა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყურადღება გავუახოთ გაეროს 1000 წლების განვითარების მიზნებსაც. თქვენს რომ 2015 წლამდე არსებობდა 15 წლიანი პერიოდი, ციკლი, როდესაც 2000 წლიდან 2015 წლამდე ასევე ძალიან საინტერესო 7 მიზანი არსებობდა 1000 წლების განვითარების მიზნების ფარგლებში, რომელთა დიდი ნაწილი პრაქტიკულად უმრავლესობა შესრულდა და დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ კონკრეტული შედეგები ამ მიმართულებით. მაგალითად, სიგარები, რომელიც და შიმშილი, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ხედავთ, რომ 15 წლის განმავლობაში თითქმის ნახევარი მოსახლეობის ცხოვრობს შიმშილის ზღვარზე შემცირდა. ეს არის 50%-იანი კლება, რომელიც გაეროს ძალისხმევას უკავშირდება და აქ არის ძალისხმევა არა მხოლოდ კონკრეტული დახმარების გაწევის, არამედ ანკესის ბრჭყალებში შემოთავაზების ამ ადამიანებისთვის და ჩვენ ხედავთ, რომ ტექნოლოგიები, რომელიც დღეს ძალიან მნიშვნელოვნად ვითარდება, ჩვენ ვიმყოფებით მეოთხე ტექნოლოგიური და სამრეწველო რევოლუციის პირას, ეს ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობის გვაძლევს იმისთვის, რომ 2030 წლამდე ჩვენ პრაქტიკულად მთელ მსოფლიოში ეს საკითხები მოვაგვაროთ და გულწრფელად გახდეთ. ეს ანუ იმჯერა ეს არ არის იდეალური ვარიანტი იმისა, რაც ჩვენ გვჭირდება დედამიწაზე, არამედ პირიქით არის ძალიან მინიმალური, რაც ჩვენ გვჭირდება, იმიტომ რომ ის რომ დედამიწის რესურსები ჩვენ გამოვიყენოთ იმდენად რაციონალურად, რომ ყველა ადამიანი სულწრე ცხოვრობდეს შიმშილის მიღმა და ჰქონდეს მინიმალური საკვები, წყალი, სუფთაგამემო, ენერგია და ასე ვთქვათ, სხვა მისთვის საჭირო ჯანმრთელობა, რა თქმა უნდა, და სხვა მისთვის აუცილებელი პირობები, ეს არის ის მინიმუმი, რომელიც ჩვენ Homo sapiens 21 საუკუნეში მგონი მიღწეული უნდა ქონოდა უკვე და შესაბამისად გაეროს აღქმა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ გაერო არის მხოლოდ კოორდინირებული ორგანიზაცია ქვეყნებისა და შესაბამისად ქვეყნების ძალისხმევაზე არის დამოკიდებული ძალიან ბევრი რამ. შესაბამისად არ უნდა გაუწყდებოდეს ის, რომ ბევრ ქვეყანას საკუთარი დღესდღეობები გააჩნია, ამიტომ გაეროს ეს ინიციატივები უნდა იქნას მაქსიმალურად მხარდაჭერილი იმისთვის, რომ ამის მიღწევა იქნას გახდეს შესაძლებელი და ამ კუთხით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდობის მომავალი თაობის ჩართვა. ესეც საინტერესოა, ხო, ეს დოლარი და 25 ცენტი, თან დოლარიც და მერყეობს, ხო, ის კიდევნარიანობა წლიდან წლამდე იცვლება, პრინციპში უფასურდება, მას ნებისმიერი ვალუტა ადრეხულიდან უფასურდება და საინტერესოა მომავალში ალბათ საჭირო გახდება ამის მის აცება ან რაღაცა. ამ კუთხით აი ხა ეკონომიკაზე ახან გადავით, საინტერესოა სოციალ-ეკონომიკურ
საბჭოს კვირეულზე რა ხდებოდა და იქ რა იყო საქართველოს და თქვენი კონკრეტულად გაზიარებული პოზიცია. მე გავაზიარე სოციალურ და ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით პირველ რიგში ის, რომ ჩვენ გვჭირდება გამოვიყენოთ თანამედროვე ტექნოლოგიები იმისთვის, რომ ხალხი გავხადოთ თავისუფალი ყოველდღიური შრომისგან, ავტომატიზირებული შრომისგან, რომელიც არ გვაძლევს შესაძლებლობას ჩვენი ტვინის, ჩვენი უნარ-ჩვევების და ჩვენი კრეატიული აზროვნების გამოყენებისა. ვფიქრობ, ტექნოლოგიები, რობოტები, ხელოვნური ინტელექტი აქ ძალიან დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენ გამოვიყენოთ ეს იმისთვის, რომ ადამიანი გავხადოთ თავისუფალი ფიზიკური შრომისგან, რადგანაც ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენი გონებრივი შესაძლებლობები გაცილებით უფრო აღემატება იმას, რასაც დღეს კაცობრიობის უმრავლესობა მსოფლიო მასშტაბით აკეთებს, ამიტომ რობოტოტექნიკა, ხელოვნური ინტელექტი, როგორც აღნიშნე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად ვითარდება უკვე და ჩვენი თვალით ჩვენ გვაჩვენეს ძალიან ბევრი საინტერესო ნიმუში ამისა, თვითონ გაეროში, როცა იყავი ესმა სიტყვით გამოდიოდა პირველი რობოტი ხელოვნური ინტელექტით, სოფია, რომელზეც ვფიქრობ ჩვენ მსმენელი ინფორმირებული არიან სოციალურ მედიაში აქტიურად გავრცელდა ეს ვიდეო, საინტერესო ვიდეო. ეს არის პირველი ნაბიჯი ამ მიმართულებით რობოტებისა და ხელოვნური ინტელექტის გაეროში, მაგრამ როგორც ცნობილი გამონათქვამში, ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი მთელი კაცობრიობისთვის ამ მიმართულებით. თუმცა მეორე მხრივ ეს რამდენი ადამიანი დაკარგავს ამის შედეგად სამსახურს, რომლებიც ამას ვერ გადაისწავლიან და ვერ გადაეწყობიან ახალ სამუშაოზე. ამას როგორ უყურებს თუნდაც გაერო და როგორ ხედავენ ამ გამოწვევას? სწორედ ამიტომ მთავარი პრიორიტეტი 17 მიზნის ფარგლებში განვითარების მიზნების კუთხით არის მეოთხე მიზანი, ხარისხიანი განათლების უზრუნველყოფა, რადგანაც განათლება არის საშუალება იმისა, რომ კაცობრიობა მზად იყოს სამსახურის ტრანსფორმაციისკენ. პრინციპში ჩვენ გვინახავს არაერთხელ ეს ტრანსფორმაცია სამსახურის აქამდეც, როდესაც პირველად გაჩნდნენ სხვადასხვა ტექნიკური მოწყობილობები, ბევრი სამსახური დაიკარგა, თუმცა ეს ასევე ნიშნავს ახალი სამსახურების შექმნას საშუალებას და ვფიქრობ, რომ ეს პროცესი ხელშემუწყობს იმაში, რომ ჩვენ უფრო კრეატიული გავხადოთ ადამიანის შრომა და რა თქმა უნდა ამ კუთხით მნიშვნელოვანი იქნება სწორედ ადამიანების ჩართულობა ამ ტექნოლოგიურ პროცესებში, ამავდროულად იმის გათვალისწინებით, რომ ხარისხიანი განათლებასთან ერთად ჩვენ გვჭირდება ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორი იქნება მომავლის სამსახური, გაეროს გენერალური მდივნის ახალგაზრდობის დესპანი, ქალაქ ჯაიათ მამიკრამანაიაკე აქტიურად ახორციელებს სხვადასხვა ღონისძიებას მომავალ სამსახურზე, მომავალ საქმიანობაზე ზოგადად ადამიანების და ჩემს პატივი იყო, რომ ესწრებოდი მრავალ შეხვედრას I am future of work თემაზე და არაერთ შეხვედრაზე სიტყვითაც გამოვედი, სადაც ხაზი გაუსვი იმას, რომ გვჭირდება მაქსიმალურად ბევრი ინვესტიციის ჩადება ახალგაზრდა კადრებში იმისთვის, რომ ადაპტირდეს ჩვენი მსოფლიო დღევანდელ ყველაზე მარტივი ახალგაზრდების ადაპტირება იქნება ამ შემთხვევაში. რადგანაც ჩვენ 800 მილიონ სამუშაო ადგილს დავკარგავთ ამ ავტომატიზაციის შედეგად, კონკრეტული რიცხვებით, რომ ვთქვათ 2030 წლისთვის 800 მილიონი ადამიანი ჩვენ გვჭირდება სრულად ახალ სფეროებში რომ დავასახოთ, ამიტომ აღნიშნე ახალგაზრდობის მნიშვნელობა. და ამ შემთხვევაში უნდა ვისაუბროთ უფრო მეტი, რატომ არის ახალგაზრდობა და რა არის? რატომ არის უფრო მოწყვლადი ჯგუფი, თქვათ სხვა ჯგუფებთან შედარებით? ანუ ეს გამოყოფილი ხო არის, იმიტომ რომ რაღაც ითვლება, რომ გარკვეულწილად მოწყვლადია და რა არის ეს მოწყვლადობა? ერთი შემიძლია ნამდვილად თქვა, რომ მოსახლეობის დაბერების პირობებში ჩვენ უმცირესობაში ვართ კი. დღეს ახალგაზრდობა მსოფლიოს კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი თაობით არის წარმოდგენილი 1,8 მილიარდი ახალგაზრდას დედამიწაზე, რაც არის ისტორიული მაქსიმუმი. ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა იმისთვის, რომ ტრანსფორმაცია მოვახდინოთ მნიშვნელოვანი პროცესების და ახალგაზრდობას ჩემი აზრით ვერ მივაქვთ მოწყვლად ჯგუფს, რადგანაც პირიქით ახალგაზრდობა არის ყველაზე ენერგიული, ყველაზე ამბიციური, ყველაზე კარგი პოტენციალის მქონე ჩვენი ფენა, თაობა, რომელსაც აქვს საშუალება ტრანსფორმაციის პროცესებისა, თუ ჩვენ არ მივყვებით იმ ნარატივებს, რომელიც არსებობს წარსულიდან და ავირჩიოთ ახალ გზას ახალი დედამიწის ჩამოყალიბებისთვის, ამიტომ ახალგაზრდობა ჩემი აზრით და მე ჩემში სიტყვაში ვთქვი, არის საუკეთესო რესურსი
კაცობრიობის ისტორიაში. არაერთი რომელიმე წიაღისეული, არამედ სწორედ ადამიანური კაპიტალი აფიდა იყო ყოველთვის ჩვენი საუკეთესო რესურსი და ადამიანურ კაპიტალში გამეთანხმებით ალბათ ესმა, რომ ყველაზე გონება გახსნილი, თავისუფალი, კრეატიული, ნიჭიერი, კრიტიკული თაობა სწორედ ახალგაზრდობაა, ვისთან ჩვენ შეგვიძლია მუშაობა იმ მიმართულებით, რომ აზროვნების მეთოდები და ხედვები, რომელიც არსებობს დღეს, იქნას შეცვლილი, რათა რაციონალური, ასე ვთქვათ, ადამიანი ჩამოვაყალიბოთ სამომავლოდ, რადგან დღევანდელ ჰომო საპიენსისგან ალბათ ნელა რაციონალურ ადამიანებზე უნდა წავიდეთ იმ გაგებით, რომ ჩვენ რესურსები, ჩვენი დინამიკის და ის გარემო, რომელიც არსებობს, ის შესაძლებლობები, რომელიც არსებობს, გამოვიყენოთ რაციონალურად, რაც დღეს აი ამ ომების ფონზე, კონფლიქტების ფონზე და ძალიან ბევრ სირთულის ფონზე, მაგალითად სირიაში მიმდინარე პროცესების გათვალისწინებით, ვერ ვიცით, რომ ბოლომდე რაციონალურად აზროვნოს დღევანდელი ჩვენი დედამიწის მოსახლეობა და ჩვენ მთავარი მაინც ქვეყნებზე არის დამოკიდებული ძირითადად ეს პროცესები, მოდი უკვე საქართველოს დაუბრუნდეთ. აქ რა ინიციატივებს ახორციელებ და რა ხდება საქართველოსთან მიმართებაში. რაღაც რეგიონული ტურებიც აქვს ახალგაზრდობის წარმოადგენელს, როგორც ვიცი, თუნდაც იმიტომ, რომ უფრო მეტი ინფორმაცია შეაგროვოს შემდეგ გაეროში გასაზიარებლად და ზოგადად იმუშავს ახალგაზრდებთან. აი რაღაც საერთოდ საინტერესო კიდე რა გაიგეთ აი რეგიონებში მოგზაურობის დროს, რა იყოს კი აღმოჩენა. სიამაყედ მინდა აღნიშნო, რომ 10 თვის განმავლობაში, რომლის პერიოდში გახლავართ ახალგაზრდობის წარმომადგენელი, ჩავატარე ეროვნული ტური მთელი ქვეყნის მასშტაბით, ყველა რეგიონი აბსოლუტურად მოვიარე, შევხვდი 20,000-მდე ახალგაზრდას პირისპირ. ამას ემატება ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ასობით ათასი ელექტრონულად, სხვადასხვა თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით, მათთან კომუნიკაცია. აი 20,000 ახალგაზრდასთან პირისპირ შეხვედრებით, სწორედ ამის მეშვეობით ჩამოვაყალიბა ყველა ის ხედვა, მოსაზრება, რომელიც არსებობს დღეს და რომლის გადაგანცაც ჩვენ ვცდილობთ სხვადასხვა პლატფორმაზე. პირველ რიგში ჩვენ ჩამოვაყალიბეთ პლატფორმა დიალოგი მომავალ თავბრასთან, რომელიც გახლავთ უშუალო და პირდაპირი დიალოგი ხელისუფლებისა და მმართველი პირების მმართველი ინსტიტუტების წარმომადგენლების ახალგაზრდებთან. ღია დიალოგი, რომელიც ძალიან კარგ საშუალებას იძლევა იმისა, რომ ახალგაზრდობის ხმა იყოს განშველებული, სწორედ ამიტომ დავარქით ამას დიალოგი მომავალ თავბრასთან და როგორც თუ დაუკვირდებით ამ პლატფორმის ნახავთ, რომ ჩაგეტილი წრე არის გარკვეული სწორედ ახალგაზრდებს. ის ჩაგეტილი წრე, რომელიც არსებობს ჩვენ საზოგადოებაშიც მათ შორის, სწორედ ახალგაზრდა თაობის ჩართულობით უნდა გაიხსნას. ამავდროულად ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ახალგაზრდული მოძრაობა შერიგებისთვის. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატის პერიოდში ჩემი საქმიანობის დროს იყო და რჩება მუშაობა აფხაზ-დაოს ახალგაზრდებთან და რა თქმა უნდა ეს ახალგაზრდული მოძრაობა შერიგებისთვის დარჩება მანდატის პერიოდში და გაგრძელდება შემდგომი წარმომადგენლების ამას გავაგრძელებენ იმისთვის, რომ მდგრადად ჩვენ გავაგრძელოთ ქართულ-აფხაზური, ქართულ-ოსური ახალგაზრდული დიალოგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მდგრადი და გაერთიანებული მომავალისთვის. დღეს მოახერხეთ თუ არა ამ პერიოდის განმავლობაში უშუალოდ სამხრეთ ოსეთიდან და აფხაზეთიდან იქ მცხოვრებ ახალგაზრდებთან რაღაც საფუძვლად კომუნიკაცია და რა ხდება ამ რეგიონებში, ასე ვთქვათ, როგორი ვითარება მოკლედ რომ მრავალი გამოცდილება მაქვს აფხაზ-დაოს ახალგაზრდებასთან კომუნიკაციის, უშუალოდ ვიყავით ჩართული აქამდეც პირდაპირ ქართულ-ოსურ მაგალითად ახალგაზრდულ დიალოგში და მინდა ძალიან საინტერესო ფაქტიც მოგიყვეთ იმისა, რომ როდესაც ჩვენი ეს შეხვედრები, რომელიც სერბეთში, პოლონეთში იმართებოდა და ბოლო შეხვედრა სომხეთში იყო, მე შევთავაზე რამდენიმე ახალგაზრდას, რომ ჩვენთან ერთად თბილისის გავლით წასულიყვნენ რუსეთის ფედერაციაში, ვლადიკავკაზში და შესაბამისად საინტერესო იყო ის, რომ დავთანხმდნენ და პირველად პარსკოლამ თბილისის გავლით შეძლეს წამოსვლა და რა თვითმფრინავით და შემდგომ უკვე ბოლოს 2 კვირის წინ ჩემი ეს ისტორიული ნაბიჯი მოხდა იმისა, რომ პირველად ქართულ-ოსური ახალგაზრდული თანამშრომლობის სამოქმედო გეგმისა და რუკის ასე ვთქვათ ხისტესრიგის პრეზენტაციაზე 2 წმინდელი ახალგაზრდა ჩამოვიდა თბილისში და ჩვენ ფოტოსებს ამ ახალგაზრდებთან ჩემი მეგობრები არიან, ვისთანაც ჩვენ კაჭრეთში გქონდა დიალოგი აი ქართულ-ოსურ ახალგაზრდა თანამშრომლობაზე. ანუ პირველად პრაქტიკულად 10 წლის განმავლობაში ჩვენ ყავთ ახალგაზრდები, ვინც ჩამოვიდა გამბედავად
და ძალიან დიდი სირთულეების გადალახვით საქართველოში და ფოტოს დადებაზეც დათანხმდა, ხო? დიახ. ეს საინტერესო ფაქტია. რა თქმა უნდა ძალიან დიდი სირთულეა მათთვის გასაგები მიზეზების გამო, თუმცა ჩვენ ან შედეგების მიმართულებით მაშინ პირადი კონტაქტები რაც წყვეტს ძალიან ბევრს ამ საქმეში, მიდივართ წინ და ახალგაზრდული მოძრაობის შედეგებისთვის ამ პროცესში ხოლოს ვიწყობთ, რადგან ჩვენ ვაერთიანებთ საქართველოს მთელ ახალგაზრდობას იმისთვის, რომ დავდგეთ ამ იდეის ირგვლივ, ხარი დაუჭიროთ საქართველოს მთავრობის ახალ ინიციატივას ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ, შევძლოთ ჩვენი ახალგაზრდების გაერთიანება იმისთვის, რომ ახალგაზრდაოს ახალგაზრდობასთან იმ თაობასთან, ვისაც არ უნახავს კონფლიქტი, ომი და დაპირისპირება და ჩვენ გვაქვს საშუალება ახალი ფურცლიდან დავიწყოთ, თუმცა ეს ფურცელი და წიგნი ძალიან დიდია, იმიტომ რომ ჩვენ გაგვაჩნია საუკუნეების განმავლობაში ძმობის ისტორია, ახალი ფურცლიდან დავიწყოთ ბევრი მნიშვნელოვანი საქმის კეთება ერთობლივად და არ მივიღოთ ესმა მემკვიდრეობით ახალგაზრდებმა ის ტკივილი, რომელიც ჩვენმა წინა თაობამ შეიძლება ითქვას გაიარა უკვე ერთობლივად და ჩვენ ეს არ უნდა ავიღოთ მემკვიდრეობით, არამედ უნდა დავტოვოთ წასულში და წავიდეთ ერთად წინ. ამაზე უკეთეს შეჯამებას მე ვერც ვისურვებდი და ვერც ვიკითხავდი, ვერც დავსვამდი შესაბამის კითხვას. დიდი მადლობა გიორგის დღეს ჩვენ გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ უკვე შემდგომში აუდიო ვერსიას ჩვენი გადაცემისას მოისმენთ შემდეგ ხუთშაბათს რადიო ჩანახმის ეთერში და უკვე შემდეგ SoundCloud-ზეც, მე კი მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით დროებით. დიდი მადლობა.